ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. თამარ ხიდაშელი არის ახლა, ანუ არის ხაზზე და თამუნას აუსვამ ამ შეკითხვას. თამუნა, 15 დღით ადრე არჩევნებამდე შეიქმნა ეს სპეციალური უბანი, რომელსაც თქვენი ოპონენტები დავობენ. არ ფიქრობთ, რომ პრობლემური იქნებოდა აი ესე არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე აი ამ სპეციალური უბნის შექმნა, რომელშიც მხოლოდ სამხედროები მისცემდნენ ხმას? თქვენ ეს უხერხულობას არ გიქმნით? ეთეთ რა არის ეს კამით კანონი არ დარღვეულა? ქალბატონი, თორემ ძალიან ბევრ მომკითხა საარჩევნო კოდექსის მიხედვით მაჟორიტარულ არჩევნებში სპეციალურ უბანზე მიმაგრებულ ამომრჩევლებს, მათ შორის სამხედრო მოსამსახურეებს აქვთ ხმის მიცემის უფლება. ეს კანონი არ შეცრულა არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე. რაც შეეხება სპეციალური უბნის შექმნას, კანონმდებლობით გათვალისწინებულია რა ვადებში, არჩევნებამდე რა ვადებში იქნება სპეციალური უბანი. ასე რომ საოლქო საარჩევნო კომისიას ეს ვადა არ დაურღვევია. უხერხულობა არ მექნება იმის გამო, რომ საარჩევნო კოდექსში ჩემს გამო არ შესულა ეს ცვლილება. ქალბატონმა ირმაინაშვილმა იცოდა, რომ მას ასეთი საარჩევნო გარემო დახვდებოდა. წარმოუდგენელი არის კანდიდატი, აპირებდეს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას და არ იცოდეს, რა საკანონმდებლო ბაზა არეგულირებს არჩევნების ჩატარებას. მან იცოდა იმის თაობაზე, რომ პოლიტიკური თანამდებობის პირებს ექნებოდა არჩევნებში მონაწილეობის უფლება, იმის თაობაზე, რომ შესაძლებელი იყო შექმნილიყო სამხედრო უბანზე შექმნილიყო სპეციალური უბანი. სამხედროებთან დაკავშირებით მინდა ეს თემა ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს. საარჩევნო კოდექსი ამას ითვალისწინებდა. სამხედროები იმ რაოდენობით, რა რაოდენობითაც შეიყვანეს სპეციალურ სიაში, იქ არიან 2015 წლის იანვრიდან, როდესაც შუალედურ არჩევნებზე საერთოდ წარმოდგენა არავის არ ჰქონდა. ასევე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს აი მტყულს გვთავაზობდა ქალბატონი ირმაინაშვილი მთელი წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში, რომ თურმე ხელოვნურად ოქტომბერში, 12 ოქტომბრის შემდეგ გაიზარდა სამხედროების რაოდენობა. ეს ტყუილი არის, იანვარში იყო ზუსტად იგივე რაოდენობის სამხედრო. და ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, ქალბატონი ირმაინაშვილი აპელირებს იმაზე, რომ იქ მხოლოდ 27 საგარეჯოელი არის და დანარჩენი არის მაგალითად ბორჯომიდან, ახალციხედან და ასე შემდეგ. იქ არიან ბადიანი, კონტრაქტიანი სამხედრო მოსამსახურეები, თითოეული მათგანის კონტრაქტის ვადა დაახლოებით მინიმუმ 4 წელი არის. შესაბამისად, მათ ისინი უფრო დიდხანს იქნებიან საგარეჯოს მუნიციპალიტეტში, დიდხანს იცხოვრებენ საგარეჯოს მუნიციპალიტეტში, ვიდრე მემექნება საპარლამენტო მანდატი, რომელიც ერთ წელზე ნაკლებია. ასე რომ ამ მიმართულებით მე ვერანაირ უხერხულობას ვერ ვხედავ. თქვენ რაღაცის თქმა გინდოდათ მე როგორც პროდიუსერმა მანიშნა, თუ ეს იყო ის შენიშნა რა თქმა უნდა? ეს ერთ-ერთი საკითხი და გარდა ამისა მინდა რომ დღეს დასრულდეს თემები იმასთან დაკავშირებით, როგორ ჩატარდა საგარეჯოში არჩევნები. რამდენიმე სადამკვირვებლო ორგანიზაციამ დადო თავისი ანგარიში, მათ შორის სამართლიანმა არჩევნებმა, საქართველოს ახალგაზრდაებთა ასოციაციამ. ისინი საუბრობენ მხოლოდ ტექნიკურ დარღვევებზე, რომელსაც უბანზე ჰქონდა ადგილი, რომლებიც უბანზევე აღმოიფხვრა, თუ არა საოლქო კომისიაში ჰქონდათ მათ საშუალება, რომ ამის თაობაზე ედავათ. სხვათა შორის მეცამეტე უბანი უჯარმის, სადაც სპეციალური უბნიდან მოტანილ ხმებს ითვლიდნენ. საოლქო კომისიამ გახსნა და ხელახლა გადაითვალა ირმაინაშვილის და საიას მოთხოვნის საფუძველზე და იქ არავითარი დარღვევა არ აღმოჩნდა. შესაბამისად გამოეცალა საფუძველი, ყოველგვარი საფუძველი იმ ბრალდებებს, რომელიც აქამდე გვესმოდა და არასამთავრობო ორგანიზაციებს, რაც უწერიათ იმაზე, რომ საკანონმდებლო რეგულირებების მხრივ არის ხარვეზი და უნდა გასწორდეს პოლიტიკური თანამდებობის პირების მონაწილეობასთან დაკავშირებით და სპეციალურ უბნებთან დაკავშირებით. ქალბატონ თამარ, მე მაინც მინდა იმ საინტერესო, ჩემთვის საინტერესო პასაჟს დაუბრუნდე, როცა თქვენ თქვით, რომ საშუალო და დაბალი რგოლის ჩინოვნიკები უჭერდნენ ხარს თქვენს კონკურენტს და თქვენი პარტიის ლიდერი ამბობს, რომ კამპანია დაიწყო გაყოფილი სახელისუფლებო რესურსის პირობებში. თქვენ ამას ადასტურებთ ალბათ, იმიტომ რომ თქვენი ყავით იქ თავარი გმირი, ასე ვთქვათ, ამ არჩევნების. რატომ მოხდა ეს? რაში იყო საქმე? Ну, გასაგებია იმ პირებს არასახელებთ, ვინც თქვენს წინამდე მუშაობდა, მაგრამ ფაქტია, რომ აღიარეთ, რომ ესეთი ადამიანები იყვნენ. და რატომ მოხდა და რამ შეცვალა ეს მდგომარეობა, თუ არჩევნების ბოლომდე იყვნენ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც მუშაობდნენ ინაშვილზე? მას იმ დღიდან, როდესაც ეს პრობლემაა, ქალბატონ თამარ, იმ დღიდან, ქვენი ხელისუფლების წარმომადგენლები უჭერდნენ ხარს სხვა კანდიდატს. ჩემი კანდიდატურა იქნა შერჩეული პოლიცაბჭოს მიერ, მთელი კოალიციის პოლიტიკური საბჭოს მიერ, სადაც შედიან ყველა პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენლები. ჩემი კანდიდატურა მხარდაჭერილი იყო სრულიად კოალიციის მიერ, მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, არ გამორიცხავს იმას, რომ ვიღაც დაბალი რანგის მოხელეს შეიძლება პოლიტიკური სიმპატიები რომელიმე პოლიტიკური სუბიექტის მიმართ ჰქონდეს. დიახ, მე ვთქვი და დავადასტურე, რომ ნამდვილად გვქონდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ საჯარო მოხელეები ირმაინაშვილის მხარდასაჭერად
აკეთებდნენ ხალბატონ თამარ როგორ მაგალითად მე მქონდა ინფორმაცია რომ იორ მუღალოში უშიშროების სამსახურის წარმომადგენელი მუშაობდა ჩემ საწინააღმდეგოდ ხალბატონი ირმა ინაშვილის სასარგებლოდ ამის თაობაზე მე არ ვსაუბრობდი არჩევნების დღემდე იმიტომ რომ არ მჩვევია მსხვერპლის პოზიციაში ყოფნა მე ვიყავი სახელმწიფო კანდიდატი მქონდა სრული მორალური მხარდაჭერა კოალიცია ქართული ოცნების მხრიდან და სწორედ ამიტომ არ ვაპირებდი ამ საკითხებს ბატონო შავ ერთ რაღაცას დავაზუსტებ თქვენ მოგეცემათ რომ ძალიან სერიოზული დამთქვი ჩაგეკითხები თქვენ მქონდათ ეს ინფორმაცია და თქვენ ეს ინფორმაცია სარწმუნოდ მიიღეთ რომ ჩვენი ხელისუფლების ძალოვანი სტრუქტურის უშიშროების ჩინოსანი თავრობის ხელისუფლების კანდიდატის წინააღმდეგ მუშაობდა ეს ძალიან მესმის ჩვენ ეს ინფორმაცია და ძალიან დაგაინტერესებდა ეს ამ კაცის პირადი გადაწყვეტილება იყო თუ დაავალეს იმიტომ რომ ეს ხალხი დავალებებს გამოვრიცხავ რომ ამ ადამიანს ჰქონდა რაიმე დავალება გამოვრიცხავ ამას და მე ვამბობ იმას რომ ჩვენ გვქონდა ასეთი ტიპის ინფორმაცია ხმები ასეთი ხმები მოდიოდა როგორ უნდა დამედასტურებინა ბატონო შავა როგორ დამედასტურებინა როგორ დამედასტურებინა ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ უნდა გამოგეძიეთ ეს საკითხი თუ ასე შე მე მიუხედავად ამისა ჩვენ ვაგრძელებდით ჩვეულებრივ წინასაარჩევნო კამპანიას ამ თემაზე არც ერთხელ საჯარო ხმამაღლა არ მისაუბრია დღეს რახან ჩამეძიეთ და ინტერვიუ მისცა ბატონმა დავით ბერძენიშვილმა ამიტომ ჩავთვალე საჭიროთ რომ კი ანუ მე თქვა საზოგადოებისთვის რომ ასეთი ინფორმაცია ნამდვილად მოდიოდა ჩემამდე, მაგრამ მიუხედავად ამისა ამას ხელი არ შეუშლია იმისთვის, რომ ჩვენ ამ არჩევნებში კოალიცია ქართულოცნების კანდიდატს დავიმორჩილეთ. ერთი რაღაც მინდოდა მე თქვა. თავიდანვე, ანუ რამ გამოიწვია თავიდან დაბნეულობა, ესეც უნდა აუხსნათ მოსახლეობას. მე არაერთხელ ვთქვი, ხალბატონი ირმა ინაშვილი წინასაარჩევნო კამპანიის დასაწყისიდანვე აპელირებდა იმაზე, რომ მისი ოპონენტი იყო რესპუბლიკური პარტია და არა კოალიცია ქართული ოცნება და ამით დაბნეულობა შექონდა ამ ში საგარეჯოს მოსახლეობაში და შეიძლება მათ შორის დაბნეულობა შექონდა საჯარო მოხელეებს. კითხავთ ხალბატონ იმას ამის შესახებ, რადგან თქვენ კიდევ დრო რომ დაგჭირდეთ ამიტომ. ამიტომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პოლიტიკური, მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები პრემიერ-მინისტრის მეთაურობით ჩამოვიდნენ საგარეჯოში და ცალსახად დაადასტურეს და ცალსახად მხარი დაუჭირეს ჩემს კანდიდატურას, რომ საზოგადოებაში თუ რამე შეკითხვები იყო, მე შეკითხვები მოხდა. რო არ არის თქვენ რომ შემდეგ კონდეთ საშუალება ასევე ჩაერთოთ ამ საუბარში, ამიტომ დაგველოდეთ ხაზზე, ხალბატონ ირმას მინდა ვკითხო თქვენ, როდესაც თამუნა, კი ბატონო, ეს პირველი კლასელის დონე. რას ნიშნავს? კითხავს ახლა, მე ვიცი. თქვენ ხალბატონი თამუნა, როდესაც ამბობდა რომ თქვენ სახელმწიფო რესურსი გეხმარებოდათ ასე. უშიშროებას კი. თქვენ ხო ამით ამ დროს უკმაყოფილებას გამოთქვამდით და ხალბატონი თამუნა არ არის ხოთაშორის ერთადერთი ვინც ამას ამბობს და არც რესპუბლიკელები, ბატონი ბიძინა ივანიშვილი, როდესაც იყო იმედის სტუმარი ბოლო დროს მან დაიმეორა ფაქტიურად იგივე. მეც მომდის ხმები, რომ არის სპეკულაციები, თითქოს მხარს უჭერ ირმა ინაშვის, რაც არ არის მართალიო და თამარ ხიტაშელი არის კანდიდატია. ამაზე რას ის? კარგით, ახლა მეც დავიწყებ. ივანიშვილსაც არა. მეც დავიწყებ. კი ბატონო, გითმობთ დროს აღვრო. კი. სოფლის რწმუნებულები შეკრებილი ყავდა ხალბატონ თამარს და დირექტორი ვიტესებდა იქ იყავი ფოტოები ამისი მის გვერდზე ვრცელდებოდა საუბრის ფოტოები ვერ იქნება ანუ ფოტოებია სადაც ხალბატონი თამარი როგორც დირექტორი ისე საუბრება სოფლის რწმუნებულებს ფოტო მასალა ფოტომასალაში საუბარი ხო არ ჩანს იქ რა მნიშვნელობა აქვს საუბარს ეხლა ჩანს რომ ხვდება აზვიადებს სოფლის ყველა რწმუნებული ერთი წამით რა დამასრულებინეთ აზრი ძალიან ხოთ რა აქ საუბარი არის იმაზე რომ არჩევნები უნდა იყოს თანაბარ პირობებში ჩატარებული. ეხლა რას ნიშნავს ესა? ჯერ ერთი ვინ არის ეს იორ მუღალოს ვიღაცა სუსის უფროსი? მე საერთოდ არ ვიცნობ იმას. თანაც ამბობს, რომ ზევიდან დავალება არ ქონია, ანუ ვიღაცა მოხალისე კაგებეშნიკია თუ დალოვანია ვიღაცა. თანაც მეხმარებოდა თურმე, აი რა აბსურდია რა. და იორ მუღალოში ყველა უბანი მათ მოიგეს, ხო? თუ მეხმარებოდა, როგორ მოიგეთ ყველა უბანი თქვენ? მარა, იცით როგორ მოიგეს? აი ზუსტად ის ზონდერები, ძველი ზონდერები, ჩვენ რო არ მოგწონდა, იდგნენ უბნების წინ გიგლა აგულაშვილთან და ხალბატონი თამარ ხიდაშელის მეუღლესთან ერთად. ზუსტად ეს ხალხი აშენებდა ჩვენს აზერბაიჯანელ თანამოქალაქეებს. ზუსტად ამ ხალხმა მოისყიდა ისინი წინაღამით ახლა და ყველაფერზე ვისაუბროთ, აი ჩეულებრივად. დაიარეს ყველა სოფელი და დაურიგეს თან. გააქვთ ამის დამამტკიცებელი? არიან მოწმობა გააქვთ ამის. ერთი წამით ახლა მე პატარა ბავშვს არ გავარო ისე ვთქვა რაღაცა რომ არ იყოს მოწმეები არიან და მიცემენ ჩვენებას. წინ წავიდეთ კიდევ
მოხდა ფიზიკური შეხლა შემოხლა ნაცემია ჩვენი ახალგაზრდული მოძრაობის ლიდერი თარხანგასვიანი რა არ დააბრალა ქალბატონმა თამარმა იმიტომ გეუბნები ტყუილია თქვენი პროფესია აი ესე თავხედურად რაღაცას დააბრეხვებთ ტყუილს და მე ადამიანმა თავი უნდა იმართლოს და არ ვიმართლებთ თავს იმიტომ რომ მართალი ვარ სად მოიგო ქალბატონმა თამარმა მოიგო ჯარის ნაწილში და მოიგო იორმუღალას სოფლებში თუკი თუკი კოალიციამ გააყალბა ეს ჩვენები თქვენ თითქმის თანაბარი აიოდნალ მოგიგო როგორ შეიძლება გაყალბებული 2500 ხმით გვაქვს მოგებული ეს არჩევნები ყველა ქართული სოფელი დიდი ნაწილი მოგებული გვაქვს ჩვენ არა ფაქტია აგერ ამაქ მონაცემები რა მნიშვნელობა აქვს იორმუღალოში თუ მოიგო რა პრობლემაა ირმა ერთი პრობლემა იცით რა არის პრობლემა რა თქო ჩვენ მოქალაქეები არ არის არა მაგას არ გულისხმობ ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ეს ხალხი აზერბაიჯანული სოფლების მოსახლეობა მოაქციეს უდიდესი წნეხის ქვეშ ხალხმა ვერ გააკეთა თავისუფალი არჩევანი არ მიეცათ ამისი საშუალება და ეს პრობლემაა ფილმი გააკეთეთ ამაზე და გვაჩვენეთ ვაკეთებთ სხვათა შორის საგამოძიებო ფილმს აი ვაკეთებთ და აუცილებლად დავაკეთებთ დამასრულებინეთ ძალიან კარგად ჩაილური და სადაც მოიგო ქალბატონმა თამარმა სულ რამდენიმე სოფელი ხას უსვამ საგარეჯო ქალაქი საგარეჯოს ყველაუბანი მოგებული მაქვს მე ყველაუბანი ქალაქის 10ვე უბანი სოფლები სულ რამდენიმე სოფელია სადაც მან მოიგო და ისიც რომელი სოფელი ჩაილურის თემი 25 ხვდება მაყურებელი მაინც არის ირმა ფარამესამ საიდანაც ერთი წამით თეონა გაიტაცეს დილით ჩვენი დეპუტატი რომელსაც იმუნიტეტი იცავდა და ეს კაცი მოულოდნელად დაიბარეს ჩვენ საკრებულოს კენჭის კლასით მონაწილეობდა ხო ჩვენი წარმომადგენელი ჩაილურის თემში იქაც იყო არჩევნები და დაიბარეს თბილისში საბურთალოს პოლიციაში გაარიდეს ჩაილურს და ამ დროს მთელი 59 ბიულეტენია იქ ბათილად ცნობილი. აი ასე გაქვთ მითვისებული და მოხვეჭილი ხმები. და ხმას არავინ არ იღებდით იმაზე, რომ ჩვენი დეპუტატი მთელი დღის მანძილზე გატაცებული იყო და მას შეუქმნეს იმიჯი, რომ თითქოს რაღაცა სისხლის სამართლის დამნაშავესთან ჰქონდა ადგილი და არ უნდა გიპასუხოთ ახლა და მერე თამნა ბრალდებაზე პასუხს გაგცემთ და სოფლის რწმუნებულები კი არა, მთელი მთავრობა იქ ჩაიყვანე. კარგი, იმას ჩვენ გეკნებათ. ჰქონდა გარებაშვილი. რეგის უფლება ჰქონდათ ერთი წამი. ბიძინა ივანიშვილიც კი და ჩვენ უნდა მოვიგოთ ჩვენი სახელი და გვარებით და არ უნდა იდგეს თქვენს გვერდით ტრიბუნასთან იუსტიციის მინისტრი რომელიც უწყებათა შორისი კომისიის ხელმძღვანელია. აა თამუნაც შეგიძლია ძალიან მოკლედ გამოეხმაურო ქალბატონი. აა ვიცით რა არის, არ ვიცი ხომ პირად შეურაცხყოფაზე ნამდვილად არ გადავალ, ძალიან სამწუხაროა ქალბატონმა ირბან ყველა ეთიკური ნორმა და არღვია. აა ეს არჩევნები იყო თავისუფალი და სამართლიანი. ყველა სადამკვირვებლო ორგანიზაცია ამას ადასტურებს. მარტო იორმუღალოსი ნამდვილად არ მომიგია, მე მოვიგეთ 11 ქართული სოფელი და ამ სოფლებს მარტო ჩაილურები, დიდი და პატარა ჩაილური არ მომიგია ქალბატონო ირმა. 11 ქართული სოფელი მოვიღე თუ ამაზე მიდგა საუბარი. ასე რომ საუბარი მე მგონი ამით უნდა დამთავრდეს. ნამდვილად ჩათ წინასაარჩევნო პერიოდი იყო თავისუფალი სამართლიანი ირმა ანტინაშვილს ჰქონდა ყველა საშუალება იმისთვის რომ ჩვენ უნდა გავიდეთ რეკლამაზე დიდი მადლობა გამჭირდებათ დიდი მადლობა ქალბატონო ნახვამდის ირმა ჯანმრთელობას გისურვებ არა არა გავდასხმა მოხდა ფოთში ჩვენ აქტივისტები მაშინშილებდი რეკლამის დროა ჩვენს ეთერში დაბრუნდებით სხვა თემით რომელიც ეხება პრეზიდენტის სასახლეს თუ სასახლეს სასახლეს თუ რეზიდენციას.